Dresor Shabatia, da wins verasrept. Ansau Jahusak mebis, Anzo Gadat, Quengada Turtulisam Showgraphic is Gamo, Uprint and Surat, Amiadun Tolim, Masrat Sega Intercept, Sariskino, Ramdenimets Uti, Trentana Gundeli, Rishol, Lasha Dardagan, Storetamis to Stanam Shom of Trentan. Lasha, Rasia Klebs, the group, or Piam Jeret, Rarunda Gamukches, Omavalshi. Mogesalme with Nino Bachi. Segi, what's your date? Listen, Vinmes Red Calvatro, Zamet Saugoneshi, Orieta Schrammet Cells, Ekran of the Ise Rainbow, the Terminator Gamo Vidoda, Ise Vikneva, the Halki Dilemistinas, Stallone, wherever to Schwarzenegger, and Mosava Taravina Taijer, Mitometas, Samuzdat Gatacilebulia, or Revoke. Tresna, we saw a team film of the Romnevitz, Machine Gamo Vida, or they said. Pachi, jet dava debuli tsari ko magari. De maksos pirul terminator, rodesat gavida etesh. 84 tsels gamovida. Ai kontebi ro bati buki vitkonda. Khoteshulis. Geti zvelia. Zalien zvelia. Upro zvelia pirveli rembo 82-shi gamovida. 35 tseli gavida, kho? Ki bato. 35 tseli da. Iti ra maksos ro terminatori ro gamovida. Ай мартла бати бутები ვით რო ქონდა დაყრილი ეს კუნტები და მისტერ ოლიმპია ნუ ხო წარმოგიდგენია და ამ ტერმინატორის გამოსვლა საბჭოთა საქართველოში მოყვა ძალიან ინტენსიურად კულტურისტების აღზევება და მე ვარ ნამყოფი დერჟინსკის ქუჩაზე ეხვანდელი იგოროყვას ქუჩაზე იყო თვარმეშლება კულტურის სახლი იმიგზელთა კულტურის სახლი იქ ვარ ნამყოფი კულტურისტების შოუზე აი ესეთი ზეთოვანები ვარიან და აი შვარცნეგერს ბაძავდა ყველა მსოფლიოში ცდილობდა ეხლა აღარ დაგვეჩაგრება ამოვქოქავთ წინა კვირას როდესაც კანის ფესტივალს მიმოვიხილავდით უკვე ვახსენეთ რომ სილვესტერ სტალონე და სტუდია ლაიონსგეიტის პროდიუსერები საფრანგეთის ლაჟვარდოვან სანაპიროზე რემბოს მეხუთე დასკვნითი ნაწილის სადემონსტრაციო ვიდეო რგოლით წარდგნენ თუმცა, მომავალი ფილმის ოფიციალური ტრეილერი ახლაღა გამოჩნდა. შეგახსენებთ, რომ დევიდ მორელის ნოველის პირველი სისხლის ეკრანიზაცია კინოეკრანებზე ჯერ კიდევ 1982 წელს გამოვიდა. ის მაყურებელს მოუთხრობდა პოსტტრავმული სტრესული აშლილობის ზღვარზე მყოფი ვიეტნამის ომის ვეტერანის ისტორიას, რომელიც პატარა ამერიკულ ქალაქს რისხვად დაატყდა. Მას შემდეგ რაც პოლიციის მხრიდან ძალადობისა და დამამცირებელი მოპყრობის მსხვერპლი გახდა. Ფილმს ისეთი არნახული წარმატება ხვდა, რომ მალევე მოყვა მეორე და მესამე ნაწილი. მთავარი გმირი ხან ვიეტნამში ჩარჩენილი ამერიკელი სამხედროების გადარჩენისთვის იბრძოდა, ხანაც ავღანელ მოჯაჰიდებს ეხმარებოდა საბჭოთა არმიასთან ომში. 20 წლის შემდეგ კი ეკრანებზე მეოთხე ეპიზოდი გამოვიდა, სადაც ეგრეთ წოდებულმა მწვანე ბერეტმა ბირმაში სისხლიანი სამხედრო რეჟიმისგან ქრისტიანი მისიონერები იხსნა და ბოლოს შინ არიზონაში დაბრუნდა. ისტორია თითქოს ამით დასრულდა, მაგრამ შარშან ცნობილი გახდა, რომ ლაიონსგეიტი ლეგენდარული საგის დასკვნით ნაწილს გადაიღებდა. სწორედ ამიტომ დაარქვეს კიდეც ფილმს უკანასკნელი სისხლი. მრავალი ომისა და სისხლის ზღვრის შემდეგ საკუთარ დემონებთან პირისპირ დარჩენილი ასაკმოზალებული გმირი ახალი განსაცდელის წინაშე აღმოჩნდება. ყველაზე ძვირფასი ადამიანი, ვისაც მან ცხოვრების უკანასკნელი წლები უნდა დაუთმოს, მექსიკაში ტრეფიკინგის მსხვერპლი ხდება. Miss მოსაზრებენ და შინ დასაბრუნებლად ჯონ რემბომ ერთ-ერთ ყველაზე დაუნდობელ ნარკო კარტელს უნდა გაუწიოს წინააღმდეგობა, უნდა გაილაშქროს მათ წინააღმდეგ. სცენარი მომავალი ფილმისთვის ტრადიციულად თავად სილვესტერ სტალონემ დაწერა, რეჟისორის სავარძელი კი ამჯერად მელ გიბსონის გრინგოს ავტორს ედრიან გრანბერგს დაუთმო. უკანასკნელი სისხლი მსოფლიო ეკრანებზე 20 სექტემბრიდან გამოჩნდება. შემთხვევა იყოლება
უკვე დაიწყეს იმაზე ლაპარაკი, რომ შეიძლება გადაიღონ პრიკველი, ანუ წინა ისტორია, ან გადაიღებენ ახალგაზრდა მსახიობს, რა თქმა უნდა, თითქმის ნებისმიერ არ გაკაჭა. კარგი და შენ კასტინგზე მიდე. მე მეგეთ ახალგაზრდა არ ვარ, იმიტომ რომ პირველ ფილმში ჩემზე ახალგაზრდა იყო. ისე გავხარ. ცოტა. აი, ეს ვერსია შეიძლება იყოს რაღაცა მისი ცხოვრების ახალგაზრდა. კი, ანუ ვიეტნამის პერიოდი როგორ გახდა ისეთი როგორიც გახდა. როგორ გახდა რემბო. ხო, როგორ შექმნეს მისგან. და მე ხო იცი რა მოხდება, აი ვინც მის ახალგაზრდას ითამაშებს, მე ის გააგრძელებს შვიდე ეპიზოდს, მერვე და ეს დაუსრულებელი. კულტური. დიდი ამბავი გველოდება ფართო აუდიტორიის სამსჯავროზე 80-იანი წლების კიდევ ერთი საკულტო ფილმის ტერმინატორის ახალი ფრაგმენტი უნდა გამოჩნდეს. ბნელი ბედისწერა, ასე ქვია ჯეიმს კამერონის გახმაურებული საგის მეექვსე ნაწილი, სადაც ლეგენდარული სარა კონორის როლში კვლავ გვევლინება მსახიობი ლინდა ჰემილტონი, რომელიც ხათაშორის ერთდროს კამერონის მეუღლე გახდა. რამდენად რთული იყო ჰემილტონისთვის ყოფილ ქმართან მუშაობა ძნელი სათქმელია, თუმცა ტერმინატორის ფანებისთვის მისი ეკრანზე დაბრუნება, რომ ნამდვილ ზეიმად იქცა, ეს ფაქტია. ახალი ტერმინატორის რეჟისურა ამჯერად დედპულის შემქმნელმა ტიმ მილერმა ითავა. უნდა ლინდა ჰემილტონის გარდა ფილმში აგრეთვე თამაშობენ მაკენზი დევისი, ნატალია რეისი, გაბრიელ ლუნა და რა თქმა უნდა ერთადერთი და განუმეორებელი გოვერნატორი, ანუ გუბერნატორი არნოლდ შვარცნეგერი, რომელმაც უკვე მეხუთე დიტვირთა კიბორგი ტერვაასის ეკრანული სახე შექმნა. ბნელი ბედისწერის ბიუჯეტი 200 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს და ის პირველი ტერმინატორის ეკრანზე გამოსვლიდან 35 წლის თავს ეძღვნება. აღსანიშნავია, რომ პროექტში ჯეიმს კამერონის დაბრუნებამ თუნდაც მხოლოდ სცენარისტისა და პროდიუსერის რანგში სტუდია პარამაუნტის მესვეურობს იმედი ჩაუსახა, რომ მეექვსე ნაწილი გაცილებით წარმატებული იქნება ვიდრე წინა სამი, რომლებთანაც კამერონს არაფერი აკავშირებდა. ასე რომ ახალი ტერმინატორის შემქმნელები წლის ბოლოს კინოგაქირავებიდან შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდ კუშს ელოდებიან. წარმოშობით ქართველი მსახიობი ელენე სხირტლაძე, რომელიც ჰოლივუდში ელენა სატინის ფსევდონიმით მოღვაწეობს, მალე 90-იანი წლების ბრუკლინში მაფიის პირველი ქალი ბოსის როლში მოგვევლინება. მომავალი ფილმის სახელწოდებაა ხიძილალა, ბრაიტონ ბიჩელი განგსტერების საყვარელი შეჭამანდი და არა მარტო მათი, და მასზე სცენარისტი და რეჟისორი ჯოზეფ მენში მუშაობს. ელენას პარტნიორობას უწევენ პოპულარული ავსტრალიელი მსახიობი მეთ ლევეტი და ხორვატიული წარმოშობის ცნობილი ჰოლივუდელი ვარსკვლავი რადე სერბეჯია, რომელმაც მაყურებელს ეგრეთ წოდებული ბორის ბრიტვას როლი დაამახსოვრა თავი გაი რიჩის ფილმიდან დიდი კუში. სხვათაშორის სერბეჯია ქართული ფილმიდანაც გვახსოვს, აგვისტოს 5 დღეში ის ოკუპანტი ჯარის მეთაურის როლში გვევლინებოდა. რაც შეეხება ელენა სატინს, ორბელიანთა შთამომავალი 31 წლის უმშვენიერესი წითურთმიანი მსახიობი თბილისში დაიბადა და სოჩში გაიზარდა. 6 წლიდან სხვადასხვა ტელეშოუში მონაწილეობდა. მისი ცხოვრება თრიანად შეიცვალა, როდესაც ოჯახმა სპონტანური გადაწყვეტილება მიიღო და საცხოვრებლად ნიუ-იორკში გადავიდა, სადაც ელენამ საშემსრულებლო ხელოვნების სკოლა დაამთავრა. რამდენიმე უმნიშვნელო ეპიზოდური როლის შემდეგ ფილმებსა და სერიალებში 2010 წელს ელენამ გრაფინია ანდრენის როლი მიიღო აგატა კრისტის პუაროში, სადაც თვით დევიდ სუშეს და ჯესიკა ჩესტეინს გაუწია პარტნიორობა. ამას მოყვა სერიალები სმოლვილი, ჯადოსნური ქალაქი, შილდის აგენტები, სადაც ელენა მარველის პოპულარული გმირის ასგარდელი ლორელეის როლში მოგვევლინა. ელენა სატინის სამსახიობო კარიერის პიკად ამ ეტაპზე საკულტო რეჟისორის დევიდ ლინჩის გახმაურებულ ტვინ პიკში შესრულებული როლი შეიძლება ჩაითვალოს, თუმცა ახალგაზრდა და მომხიბლელ მსახიობს ჯერ კიდევ ყველაფერი წინ აქვს. ელენე სხირტლაძეს ვუსურვებთ წარმატებებს ჩვენი გუნდის სახელით საქართველოდან და ველით მის ახალ კინოპერსონაჟებს დიდი გულშემატკივრობით, რა თქმა უნდა, ჩვენს საყვარელ გმირებსაც, ტერმინატორს და რემბოს. ადამიანები გაქაჩავენ, არ ვიცი. აბა დაჭიმე გუნდები და დაჭიმე. ფრაშის ვაკაჭიხი და შელიცილებს ძალიან, მაგრამ არნოლდ შვარცნეგერს და ერთხელ გავაკეთეთ განაცხადო და მოვიციოთ. აი იმისი უნდა ნახოთ რა არის. ახლა გავიდეთ რეკლამაზე. ვიდრე ახალი ქართული სადილების შესახებ გიამბობთ, რომელიც იყიდება, რომელიც შეგიძლიათ უბრალოდ შეათბოთ
და ის უკვე საკვებად მზადაა, დარჩი ჩვენს არხზე.